მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ აივალი, თქვენ ხართ ჩემს სახეს, დღეს ჩვენ ვიღებთ მონსტრებზე მონადირეს მეოთხე ეპიზოდს. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, დაწერეთ კომენტარები და დავეშვით. აუ ბიჭო, რაღაცა ვერ დავიძინე რა მთელი ღამე რა. მეიბელს კი ძინავს, მაგრამ მე ვერ დავიძინე, კაი. ქვევი ჩავალობა. რატო არ მეძინება? არ დამეძინება რა იქნება იმ ტიპებზე ისევ ნერვიულობ იმ რაღაცა კულტის წევრებზე ხო გამოვექეცი, მაგრამ მაინც რა ვიცი ბიჭო, ჩემ ოჯახს რამე არ დამართონ. რამენაირი დაცვა უნდა ვიშო უეჭველი, რომ ჩემი სახლი ან ოჯახი დავიცო. ბაბუძი, ამე გავდივარ და იცოდე რა. მამაძაღლ ამ ღამესად დაეთერები. საქმე მაქვს და მოვალ რა, იყო რა. წავედი მე. იდეის მახსენებელი ამ წიგნში ვინ წერს ამ რაღაცეებს? ხო არ შემოდიან ჩემთან ოთახში ან რა ვიცი რა. კაროჩე რა. არ ვიცი რა გავაკეთო. რამე გზა არ იქნება, რომ ჩემი ოჯახი დავიცო ამ რაღაც ვიღაცეებისგან? სადაც ამდენი მაგია და რაღაც არსებობს, უეჭველი იქნება გზა და მოდი აბა წიგნში ჩავხედო ხო ჯობია მაგ ყველაფერს. აბა ვნახოთ. ესე იგი გობლინები არ გვინდა, ვენდიგო არ გვინდა, ჯანდაბა, ვენდიგო არ გვინდა, აი რაო? უნიკორნი? იუნიკორნები არიან ლამაზი საყვარელი და ლაღი არსებები, რომლებსაც შეუძლიათ თქვენ სხეულში ჩახედვა და გარკვევა ხარ თუ არა კეთილი ადამიანი. ასევე არის მითი, რომ მათ თმას მაგიური ძალა აქვს. ოპა, ესე იგი ხეს იუნიკორნები უნდა ვიპოვო და თმა უნდა ვაშოვნო. ნუ მე წესით კეთილი ადამიანი ვარ, მაგრამ ხო, რავი, მეტი არაფერი არ წერია. ხო, რავი, მე კეთილი ადამიანი ვარ წესით და იმედია მომცემენ თმებს. იმედია ყველაფერი გაამართლებს, თორე ძალიან საშიში ვიღაცეებს გადავეყარე და ეგ ძალიან ცუდია. ეხლა დავიძინებ და მერე დილას წავალ. გათენდა, კაი, წავედი. მე ებელ გავდივარ მე და იცოდე. ჩქარი ჩავედით. დაროვა სუს, დაროვა ძმა. კაი, გავედი, მალე. ოპა, ბაბუძიასტენ, მე გავდივარ და იცოდე, საქმეები მაქვს, კაი. წავედით, კაროჩე, ეხლა, მაგრამ საერთოდ წავიდი, არ ვიცი, წესით. როგორც მე ვიცი, იუნიკორნები არიან რაღაცა მინგრეულ ადგილებში ცოტა რა, ტყეში და აბა შევიდიო ნახავ რამეს. მე მგონი მოვახწიე ბიჭო, დავიღალე ძმა. ნანგრევები ბრატ. ეს ადგილია ძმა, კი, ეს ადგილია. მოვედი, აბა რა ხდება? ოპა, მაგრამ აქ არავინ არ არის. გამახსენდა ამათ ხო თავის შელოცვები სჭირდებათ. რაღაცნაირი სპეციალური ხმები უნდა გავუკეთო. კაი, ეგ შელოცვები წესით, სად უნდა ვიშოვო ეგ შელოცვები ბრატ, ვაფშე აზე არა ვარ. წერია ბიჭო. ხო არ ღადაობ. აი დავაი წავიკითხავ ბრატ. ოპა, ხო არ ღადაობ ძმა, პონები ძმა. თავი მულტფილმში მგონია. გამარჯობა პონო. ჩემი გესმის? კი, მესმის, რა გნეფავს? მომისმინე. ჩემი ოჯახის დასასრულად მჭირდება შენი თმა და შეგიძლია მომცე? ჩემი თმა მჭირდება, მაგას სპეციალური რიტუალი ჭირდება. ეხლა მე შენს ზულში ჩავიხედები და ვნახავ, კეთილი ადამიანი ხარ თუ არა. კარგი. კარგი, როგორც ხედავ, შენ მონსტრებზე მონადირე ხარ და ეს ძალიან ცუდია ჩვენთვის, მაგრამ კარგია, იმიტომ რომ შენ ხალხს იცავ მონსტრებისგან. ასე რომ მე ვთვლი, რომ შენ კეთილი ადამიანი ხარ, ამიტომ მე შენ ჩემ თმას მოგცემ. ძალიან დიდი მადლობა, მე ამას, რავი, არ ვიცი როგორ გადაგიხადოთ, მაგრამ მადლობა. და კიდევ მე მინდა რომ შენ ჩემი განძი გატანო. ვაიმე, ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველაფერისთვის და ამას ვნახავ, ეხლავე გავხსნი რა. თუ როგორც არის რა სახლში გავხსნი. ნახვამდის. ვა ხო არ ღადაო, ნეტა რა განძია. აი ახლა სახლში მივალ წყნარად მშვიდად, ჩემ სახლს დაცვას გავუკეთებ და ეგ არის რა. კარგია, სახლთანაც მოვედი აი ახლა, გავხსნი აი ამ განძს, ძალიან მაინტერესებს შეგნით რა დევს. ბიჭო ხო არ ღადაობ, რამდენი გოლდია. ვაიმე, აი თმაც ეხლა უნდა შემოვსაზღვრო ჩემი სახლი მაგ თმით. დავაი, მოვიხოდოთ უცებ. კაი, ახლა სახლი უნდა შემოვსაზღვრო, ანუ როგორც ბარიერის პონჩი ეგრე. აი ეგრე ზუსტად, კარგად ფუშენი. აი ეყოფა და ფერის მტვერიც გადავუსვათ ყოველი შემთხვევისთვის. ვავიდე ახლა საოთახში რა, წამოწყვები წიმ წიგნს წავიკითხავ აბა. რამე იქნება, რამე დაიწეროს თავისით. მოკლედ მეგობრებო, დღეს შევსწავლეთ, თუ მოგწონთ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, დამიწერეთ კომენტარები და თქვენთან იყო აივალი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, ნახვამდის.